საქართველოს ტერიტორიაზე 5000-ზე მეტი ძეგლია. ციხესიმაგრეები, ტაძრები, სასახლეებისა თუ სამეურნეო ნაგებობათა ნანგრევები. ყოველივე ეს ქართველი ერის ისტორიის ქვისმატიანია. რადიო მელომანი ყოველ დღე შაბათკვირის გარდა დღის 3 საათზე წარმოგიდგენთ დიმიტრი თუმანიშვილის გადაცემას ქართული ხუროთმოძღვრება. გავიაროთ ერთად ეროვნული შემეცნების გზა სამხატვრო აკადემიის რადიოზე. წინაჯერზე მოგახსენებდით, რომ ქრისტიანული ხუროთმოძღვრების შემოქმედების საწყისები ჩვენში ჯერჯერობით თვალნათლივი არ არის, ჩვენ მათ ჯერ ცხადად ვერ ხედავთ. სამაგიეროდ საკმარისად კარგად იკვეთება, თუ რას ეძებდნენ, რა მხატვრული იდეალები და თუ გნებავს რა სულიერი მდგომარეობა ჰქონდათ ქართველ ოსტატებს უკვე მეხუთე საუკუნის შუა ხანიდან. რას ხედავ ჩვენ ამ დროს? ცოტა არის, რა თქმა უნდა, ჯერაც ამ ხანაშიც ისეთი ნაგებობები, რომელთა ზუსტად დათარიღება ჩვენ ხელგვეწიფება. აქ სახელმძღვანელოდ არსებითად დღეინდელ დღეს ორადორი ეკლესია გვაქვს. ეს არის ბოლნისის სიონი, რომელსაც მოგახსენებათ აქვს სამშენებლო წარწერა და თუმცა სამწუხაროდ მის ქრონოლოგიურ მითითებებს ერთმნიშვნელოვნად ვერ ვკითხულობთ, ამაზე დავა წარმოებს. ერთი კი ცხადია, წარწერა იხსენიებს პეროს მეფეს და შესაბამისად ეს ეკლესია უნდა იყოს აშენებული სადღაც მეხუთე საუკუნის ბოლოსკენ. ამას გარდა მე გულისხმობ ნაგებობებს, რომელიც ამა თუ იმ სახით მაინც დგას, გვაქვს ანჩისხატის ტაძარი, რომლის აგრეთვე დაზიანებულ წარწერაში საკმაოდ მაღალი ალბათობით, სადღაც 80-85%-იანი ალბათობით იკითხებოდა დაჩი მეფის სახელი. საქმე ის გახლავთ, რომ იქ ამომტრეულია მაინც და მაინც, რა თქმა უნდა, სახელი, მეფე წერია, მაგრამ არის 400-ს ადგილი და 400-იანი სახელი სხვა ამ ეპოქაში არ არის. და ვინაიდან ცნობაც მოქცევა იქართლისა ისა მიგვითითებს ადრეულ ხანაზე, თბილისის დაარსების ხანაზე საკმარისად ნათელია, რომ ეს სწორედ დაჩი მეფე უნდა იყოს. ბოლნისის სიონი და ანჩისხატი, ეს არის ის ორი მოსაჭიდი, რომელიც ჩვენ ასე თუ ისე გვაძლევს გასაღებს უკვე სხვა ნაგებობების დასათარიღებლადაც. აქ რა თქმა უნდა 100%-იანი სიზუსტე შეუძლებელია, მაგრამ საკმარისად დიდი დაბეჯითებით შეგვიძლია ზოგიერთი მათგანის დათარიღება მაინც. რა ჩანს აქ? პირველი, ძირითადად ქართველი ოსტატები იზიარებენ იმ უმთავრეს ამოცანას, რაც ჯერაც აქვთ სამდროთ ხუროთმოძღვართ ქრისტიანობის თითქმის ყველა ქვეყანაში. ეს გახლავთ სალოცავი სივრცის შექმნა იმ მრავალი ადამიანის დამტევი ინტერიერისა, სადაც ლოცვა აღევლინება და როგორც მოგახსენეთ, ამოცანა ის არის, რომ თავისი მხატვრული ზემოქმედებით სივრცე ეხმარებოდეს ყველაფერას, ეს ის ხედავს ადამიანი, ეხმარებოდეს მას მომზადებაში, ზიარებისთვის, ლოცვისთვის, უქმნისდეს მას გარკვეულ განწყობილებას. დღესაც კი მგონი ამ ტაძრებში შესულ ადამიანს უმთლად ღვთის გარეგანსაც ეუფლება რაღაცა განწყობა, რომელსაც ის სახელს ვერ არქმევს, მაგრამ ისაც მეტნაკლებად წარმოუდგენია რა შეა საქმე და რისთვის არის ეს არქიტექტურა. მას შეუძლია სახელის დარქმევა. როგორი არის ის განწყობილება, რაც სუფევს ამ ტაძრებში? პირველ ყოვლისა ეს არის ერთგვარი სიდიადის და საკმაო სიმკაცრის განცდა. ხოლო სიმკაცრე სიკუშტის თვალსაზრისით არა, რაღაცანაირი სისადაგის, ზედმეტობისგან განტვირთულობის, არაფუფუნეულობის, თუ ასე შეიძლება ითქვას. რატომ ამბობ ამას საგანგებოდ? იმიტომ რომ თანადროულ, თქვათ, იტალიის ნაგებობებში ან იმ ნაგებობებში, რომელიც მეტნაკლებად შეიძლება დაუკავშიროთ მაშინდელ უკვე აღმოსავლეთ საქრისტიანოს დედაქალაქს კონსტანტინოპოლს ან თუნდაც ანტიოქიის და მისი მიმდგომი ქვეყნის, მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს არქიტექტურა სირიის, ჩრდილოეთ სირიისა, მაინდამაინც ანტიოქიურს ასახავს, მაგრამ მასთან რაღაცანაირად დაკავშირებული ალბათ არის. იქ ასე არ არის. იტალიაში, საბერძნეთში, კონსტანტინოპოლში ძირითადად ინტერიერია ძალიან მდიდრული. სირიაში ცოტა სხვა. სირიაში, მცირე აზიის ნაწილში ფასადებსაც რთავენ და ინტერიერსაც, უფრო მეტად ქვაზე კვეთილობით, თუმცა იყო მოზაიკების
და იმდენია ეს მოსართავი პირველ შემთხვევაში შიგნით, მეორე შემთხვევაში შიგნითაც და გარეთაც, რომ ვერ ვიტყვი რა თქმა უნდა, რომ ეს არარელიგიური განწყობა იყოს, მაგრამ ეს სულ სხვაა. თითქოს იქ შენ გაჩვენებენ სიდიადეს სასუფევლისას, მატერიალურად გაჩვენებენ. ჩვენი არქიტექტურა უფრო მინიშნებით, განწყობილების მიერად შეგიყვანს იმ სამყაროში, იმ სხვა განცდაში, სხვანაირად ცდილობს აღამაღლოს ადამიანის სული, არა განცვიფრებით ფიზიკური ბრწყინვალების გამო. მე ამას ცუდად არ ვამბობ, ის ძალიან მნიშვნელოვანი არქიტექტურა. ახლა აია სოფია ოდნავ ამაძე გვიანი, ხო? ახლა მისი ბრწყინვალება, რომ რა თქმა უნდა სრულებით არამიწიერ შთაბეჭდილებას ქნის, ხომ ცხადია, მაგრამ სხვა გასაღებში ხდება ეს, სხვა ტონალობაში, სხვა პირობიტობაში. ჩვენ ლოცვას ამდენი როგორ ჩანს უბრალოდ არ ჭირდება. და ძალიან საგულისხმო ამ ხრივ, როგორ შევყავართ ოსტატს ბოლნისის სიონში, იქ დავარი შესასვლელი ჩრდილოეთითაა, როგორც მოგეხსენებათ, იქ იყო ხუთი თაღით გახსნილი გალერეა, და რომ ნებისმიერი თაღიდან რომ შესულიყავით, თქვენს წინ იყო ორი კარი, კარის თავზე ესე ლუნეტები, ესეთი სასინათლო ნახევარწრიული ხვრელობები და პილასტრები ჩანდა მოპირდაპირე კედლისა, და ყველა პილასტრის კაპიტელი არის მოჩუქურთმებული, უბრალოდ დაქანდაკებული. იგი გამოსახულია ნაირგვარი მცენარეები, ერთგან მცენარეებს შორის ჯვარიც არის. ახლა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის 3-4 ხატი, და ეს ხატი ოქროს მოზაიკით კი არ არის გამოყვანი, აი ასე იმ ულამაზეს მწვანე ქვაზე, რომლიდანაც არის აშენებული ტაძარი. ეს არის, აი რომ წარმოიდგინო თქვენ განსხვავება, ვისაც წაგიკითხავს რა თქმა უნდა წმინდა იოანე ოქროპირის ქადაგება შორის, ან წაიკითხეთ ერთი მაინც, დასაწყისი წაიკითხეთ და შეადარეთ იაკობ ხუცესის შუშანიკის წამება პოეტიკის თვალსაზრისით, და ძალიან კარგად ჩანს როგორი არის სულისკვეთება იქ და როგორია აქ, როგორი მომჭირნეა იაკობ ხუცესი ლიტერატურული სამკაულების თვალსაზრისით, და როგორი უმაღლესი დონის ხელოვანი, და როგორი ენაწყლიან სამკაულ მრავალია იოანე ოქროპირი. ეს განა ცუდია, ეს განა აკლებს მის ნაუბარს სულიერ სიმაღლეს. ეს უბრალოდ მიუთითებს სხვანაირ ადამიანებზე, რომლებსაც ამ ჭეშმარიტების აღსახმელად ასეთი ფორმა სჭირდებოდათ, ასეც ელოდნენ ისინი, სხვაგვარი მათ არ დააკმაყოფილებდათ. ამ ხრივ ძალიან საინტერესოა, რატომ ითარგმნა მეორედ ლათინურად საღვთო წერილი. წმინდა იერონიმე თარმნიდა და ის განმარტავს პირდაპირ, აქამდეო გონიათო, რომ ეს უციგნურების წიგნიაო, იმიტომ რომ ცუდად არის ლათინურად დაწერილი. ახლა მე ისე ვთარგმნი, როგორც ეს ეკადრება საღვთო წერილსო, და როცა დაინახავენ ლიტერატურულად როგორი გამართულია, მაშინ უფრო მიიღებენო. საინტერესო არის ფაქტიურად ესთეტიკური ღირსებით შეფასდა, ასე ფიქრობს წმინდა იერონიმე, ხალბათ იმან ჩემზე უკეთიცოდა თავისი ხალხის ამბავი, ხომ? ფასდებოდა მხატვრული ღირსება ტექსტისა და არა ის, რაც მას მოჰქონდა. ყოველ შემთხვევაში ვიღაცა ასე აფასებდა. ხო, ყველას რომ ასე შეეფასებინა, არ იქნებოდა ალბათ გავსებული მთელი მცირე აზია ქრისტიანებით უკვე პირველი საუკუნის ბოლოს, მაგრამ იყო საზოგადოების გარკვეული შრე, რომლისთვისაც საჭირო იყო კიდევ აი ეს გარეგნული ბრწყინვალება. ჩვენთან ეს ნაკლებად არის. მოგახსენდეთ, რომ სირიულ აღმოსავლეთში ფასადებსაც რთავენ. ახლა ეს მნიშვნელოვანი ამბავია, იმიტომ რომ ნებისმიერ წიგში ქართული ხუროთმოძღვრების შესახებ თქვენ წაიკითხავთ, რომ ქართული ხუროთმოძღვრება წმინდა ბიზანტიურისგან, კონსტანტინოპოლურ, ათენურ, თესალონიკურისგან, ასე პირობითად რომ ვთქვათ, იმით განსხვავდება, რომ ჩვენთან ადრე დაისვა და მუდამ ძალიან ძაფრად დგას ფასადის პრობლემა. ფასადს შუა ბიზანტიური ხანის, მეათე საუკუნის მერმინდელ ბიზანტიურ არქიტექტურაშიც რაღაცანაირად ამკობენ, მაგრამ ჩვენ ეკლესიებთან შედარებით ის ფასადი, რა თქმა უნდა, შემკულად ვერ ჩაითვლება. გაცილებით დიდია იქ კონტრასტი შიდა სივრცესა და ფასადებს შორის, ვიდრე ეს არის ჩვენთან. ხა რომ წარმოიდგინოთ უბრალოდ მოხატულად ჩვენი მეათე საუკუნის ეკლესიები და მოჩუქურთმებული ფასადები, და იქ ის მოზაიკები და მხატვრობა, რომელიც დღეს აგრესო უმრავლესად აღარ არის ბიზანტიურ ეკლესიებში, და ის აგურის კედლები, თუნდაც სახიანად გაწყობილი, თუნდაც აქა-იქ ფერწერის ლაქებით იგი იყო ფასადებზე რაღაცა მხატვრობა ხოლმე, როგორც ჩანს
თაღებში იყო მოთავსებული ხატებივით, არ არის თლათვან, შემორჩენილი არ არის და ლიტერატურული ტექსტები თათ კარგად არ ჩანს. ხო, მთლიანად რომ არ იყო დაფარული, ეს მე მგონი აშკარაა, მაშინ რისთვის აკეთებდნენ ამ სახიან წყობას. მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ აი ეს სხვადასხვაობა ჩვენი და ბიზანტიური არქიტექტურისა მაშინვე არის ახება. ჩვენში ჩანს გარკვეული ზრუნვას ვერ ვიტყვე, გარკვეული გათვალისწინება იმისა, რომ ფასადიც მნიშვნელოვანია უკვე მეხუთე საუკუნეში ჩანს. მაგრამ მაინც ფასადი როგორც მხატვრული რაგვარობა უფრო მეექვსე საუკუნის ბოლოდან იმკვიდრებს თავს, როგორც ერთ-ერთი არქიტექტურული ამოცანა, როგორც ერთ-ერთი აუცილებელი პირობა ტაძრის არსებობისა, ხუროთმოძღვრული არსებობისა. ბიზანტიურ სამყაროში ეს ასე არ არის. მაგრამ სამაგიეროდ სირიულ აღმოსავლეთში მეოთხე საუკუნიდანვე ცოტ-ცოტა და მეოთხე საუკუნის შუახანიდან ძალიან უხვად ამკობენ. წინათაც მოგახსენეთ, რომ ჩვენი ხუროთმოძღვრება განსხვავებით არაერთი სხვა ქვეყნის არქიტექტურისგან პირდაპირ არ მიეება წინარე ხანისას. სირიულ აღმოსავლეთში უკვე გვიან ანტიკურ ხანაში მეორე მესამე საუკუნეებში ძალიან აშკარად ჩანს ეგრეთ წოდებული გვიან რომაული ბაროკო და სწორედ სიუხვე ხუროთმოძღვრული სამკაულისა იქ გამოკვეთილია. ცოტა ხანს გაქრისტიანებულმა არქიტექტურამ თითქოს და თავი შეიკავაო, მაგრამ ძალიან მალე ისინი კვლავ იწყებენ ამ უკვე გამზადებული ხუროთმოძღვრული ენით მეტყველებას. ჩვენთან ასე არ მომხდარა და ძალიან საინტერესოა ამ ხრივ ძალიან დაზიანებული სამწუხაროდ ნაბაზილიკარი, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ ახლა ბაზილიკურობა იქ ძალიან ნაკლებად ეტყობა, აკაურთის ეკლესია ქვემო ქართლში. მას შემკული ფასადები ჰქონდა. კარს აქვს მოჩარჩოება, სამხრეთის კარია შერჩენილი და ამას გარდა როგორც ჩანს ჰქონდა თავსართები სარკლებს. სარკლები არის უზარმაზარი. და ყველაფერი ეს პირდაპირ უკავშირდება სირიულ აღმოსავლეთს. ეს არ არის თლაც სირიული არქიტექტურა, რა თქმა უნდა. მაგრამ გარკვეული ესეთი მუხტი, რომელიც იქიდან მოდის, რაღაცა მცდელობა, რაც მე იქ ვნახე, ან გავიგე რომ იქ აქვთ, მოდი იქნებ მეც გამომადგეს. რაღაცა იქაურის გამოყენებისა აქ აშკარაა. და რატომღაც ეს მე არ გრძელდება. გაგრძელება არ აქვს. მე ჩვენ გვაქვს როგორც ჩანს, მე ასე მგონია მაინც, რომ ამას მოზდებს ბონის სიონი, რომელშიც ფასადები სრულებით შეუმკობელია. მე მაინც ისეთი შთაბეჭდილება მაქვს, რომ არ დააკმაყოფილა ამ გადმოღებულმა ელემენტებმა. როგორც ჩანს, ოსტატი გრძნობს ამას როგორც რაღაცა უცხოს. კი ბატონო, მოვიტანე, მოვარგე, მაგრამ ჩემია, როგორც ჩანს, არ ეთავისათ. და რაღაცა დროით ხელს იღებენ. შემდეგ არის ისევ მცდელობა შემკობისა. სავარაუდოდ მეექვსე საუკუნის შუახანისთვის წილკნის ტაძრის არქიტექტურაში, რომლის აგრეთვე ფრაგმენტი გვაქვს ჩვენ მხოლოდ შემორჩენილი, მერე ისევ უარს ამბობენ და მცხეთიჯვრის ოსტატი უკვე ქმნის მეექვსე საუკუნის მცხეთიჯვრის დიდი ტაძრის, რა თქმა უნდა, ოსტატი ქმნის უკვე მართლაც საფასადო არქიტექტურულ კომპოზიციას, სისტემა შემკობისას, თავისას. სხვა ადგილიდან კი არ მოაქვს, არამედ ელემენტებით, რომელიც საზიაროა მთელი აღმოსავლეთ საქრისტიანოსთვის. გულისხმობ სკარ-სარკმელთა ბოლოებში გაკეცილ თაღოვან თავსართებს. აი ამ ელემენტებიდან ქმნის თავის სისტემას, რომელსაც ის განიცდის როგორც საკუთარს და არა როგორც მოსესხებულს. როგორც ჩანს, ასე იყო. ყოველ შემთხვევაში ის, რომ ადრეული ტაძრები უნკობია, მხოლოდ იმას გვეუბნება, რომ საქართველოს კავშირები გარე სამყაროთან მარტივი არ არის. თუ რაღაცა მხრივ ჩვენ უფრო მეტად ვუყურებთ სირია-პალესტინას, აი ამ თვალსაზრისით უფრო მეტი კავშირი გვაქვს საკუთრივ ბიზანტიასთან. შეიძლება იმიტომ სწორედ, რომ ჩვენ ქვეყანაში, ჩვენს კულტურაში იყო რაღაცა ელემენტები, რომელთაგან ერთი თავისი ძირით მიდიოდა იმ სამყაროში, მეორე თავისი რაღაცა ბოლოთი მიდიოდა ამ სამყაროსკენ, ამასებმოდა. რთული ნათხზია ყოველგვარი კულტურა და ჩვენთან ეს სირთულე, როგორც ჩანს, არქიტექტურაშიც აი ამნაირად აისახა. ეს ერთი ამბავია. ახლა სივრცეს როგორ ვქმნით? ჯერ ეს ერთი უმთავრესი ეკლესიები, რომელიც ჩვენ გვაქვს და რომელიც ჩვენ ვათარიღებთ მეხუთე საუკუნის მეორე ნახევრით, ეს მაინც ბაზილიკური ეკლესიებია. შეიძლება ერთი რომელიმე სამნავიანიც იყოს, მაგრამ ჯერჯერობით ეს ასე ცხადი არ არის. შეიძლება ჭერმის ეკლესია იყოს ამ დროინდელი ერთ-ერთი წმინდა ბარბარეს ეკლესია. ასე მგონია, მაგრამ დასაბუთება ამისი ამ წუთში არ გამომიღო.
ბაზილიკები კი და გარშემოსავლელიანი ეკლესია დარბაზული იმავე ჭერემში კი გვაქვს სადღაც ალბათ მე-6 საუკუნის დასაწყისის უგუმბათო სივრცეები არის კიდე ძველი გავადის ეკლესია რომელიც ასე ვფიქრობ რომ ესეც მე-5 საუკუნეების მიჯნა მაგრამ ესეც ჯერჯერობით ფაქტი არ არის ესეც ჯერჯერობით ვარაუდია გარკვეული არგუმენტები მაქვს მაგრამ ახლა რომ ვთქვა რომ წყალი არ გაუვა ახლა სამეთან შეთამამე იქნებოდა ამიტომ დავანებო ჯერ გუმბათოვნებს თავი აი ამას მივხედოთ როგორი არის ეს სივრცე ხა ბაზილიკა ეს არის სივრცე სადაც სტორკუთხა სადგომი იყოფა 3-ად ან 5-ად შესაბამისად 2 ან 4 საბჯენების წყებით საბჯენებზე სვეტებზე ან ბურჯებზე იქით სამყაროში უფრო ხშირად სვეტებზე აქეთ აღმოსავლეთ საქრისტიანოში ძალიან ხშირად ბოძებზეც გადებულია ან არქიტრავები ან გადაყვანილია თაღები ქართულ სინამდვილეში მხოლოდ თაღები ჩვენ არქიტრავიანი ბაზილიკა არ გვაქვს შეიძლება ასეთი იყო ბიჭვინთის სუფთად წლის ბიზანტიური ბაზილიკა მე-5 საუკუნისა მაგრამ ჩვენ ეს არ ვიცით ყველაფერი დაკარგულია და არაფერი გვეუბნება ზევით როგორი იყო არქიტექტურა ხლა სივრცე უნდა ვითარდებოდეს დასავლეთიდან აღმოსავლეთისკენ დასავლეთი მთავარი კარიდან აღმოსავლეთით საკურთხევლისკენ. ასეთი არის ნორმალური სტრუქტურა ქრისტიანული ტაძრისა, ბაზილიკური ტაძრისა. ქართული ბაზილიკები ყოველ შემთხვევაში მე-5 საუკუნის შუა ხანიდან იცავს ამ წესს. თუმცა თავიდან როგორც ჩანს, ჩვენთან არის ცოტა რაოდენობის საბჯენი, 4. მერე იზრდება რაოდენობა. უკვე არა 4 ან 2 წვილი. არამედ 4 წვილი 8 ბოძი, ან 5 წვილი 10 ბოძი. შემდეგ ისევ მოკლდება. ეხლა თავისთავად სიმოკლე გეგმისა არ არის მაინც და მაინც რაღაცა გასაკვირი, იმიტომ რომ დამოკლებული ბაზილიკები იცის კონსტანტინოპოლმა, დამოკლებული ბაზილიკები იცის სირია, მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ იმათი მოკლე ბაზილიკები ჭრილს რომ შეხედოთ ძალიან გეგრძელებათ. აქ საქმე იმაში კი არ არის, უბრალოდ ფიზიკურად ის რამდენად გრძელია. ან თქვათ რამდენი საბჯენი აქვს. ა როგორი სივრცითი შთაბეჭდილება იქნება და სურათი არის ასეთი. იქ შეიძლება იყოს 5 თაღი არის ესეთი ბაზილიკები, მაგრამ ეს თაღები ისე შორიშორ არის, რომ თქვენ მაინც ხედავთ გრძივ სივრცეს. ჩვენთან კიდევ ძალიან გრძელი ურგნისიც კი, რომ შეხვალთ იქ დასავლეთი კარიდან, რომელიც მას აქვს, გძლად არ გამოიყურება. რაშია საქმე? მე ვფიქრობ, რომ აქ გასაღებს ჩვენ გვაძლევს ერთის ხრივ ბოლნისის სიონი, მეორეს ხრივ გვაძლევს სანჩის ხატი. ბოლნისის სიონი გვეუბნება, რომ მთავარი შესასვლელი დასავლეთისა არ არის. დასავლეთის კარი, როგორც ცნობილია, ბოლნისის სიონ საერთოდ ქონია, ის გაიჭრა იქ მხოლოდ მე-17 საუკუნის აღდგენის დროს. მაშინ აღადგინეს კამარა და დასავლეთ კედელი, როგორც ჩანს, ძალიან ინგრეული იყო, ისიც დიდწილად შეაკეთეს და კარის მოაწყვეს. მაშინ გაჭრეს, მანამდე არ ყოფილა, ნამდვილად. შემოდიოდნენ გვერდებიდან, ჩრდილოეთიდან ამ შემთხვევაში. ანჩის ხაც სამხრეთიდან კარიბჭე ჰქონდა. და რელიეფი ძალიან დაზიანებული ჯვრის ამაღლებისა, რომელიც დღეს დასავლეთი ფასადის წყობაშია, სამხრეთი კარის არქიტრავი იყო თავიდან. თავარი შესასვლელი აქაც სამხრეთიდან იყო. ჩვენ დღეს დასავლეთიდან შევდივართ, ისინი კი სამხრეთიდან შედიოდნენ. რატომ? იმიტომ რომ თქვენ შედიოდით ტაძარში გაივლიდით ორ ბურჯს შორის და პირველად ხვდებოდით 4 სვეტს მიერ მოფარგლულ სივრცეში, რომელიც პირველ ყოვლისა აღიქმება როგორც მაღალი. და მერე, როცა თქვენ მიბრუნდებით საკურთხევლისკენ, რაოდენ გრძელიც უნდა იყოს სივრცე, თქვენ მაინც აღიქვამთ მას ასე, ეს არ არის, არის ფიქრობთ, რომ ეს ვიღაცა ერთ ადამიანს მოელანდა, ყველა შეუძლია შეამოწმოს ეს როგორც ხდება. თქვენ შედიხართ და მერე როცა მიბრუნდებით, თქვენ მაინც აი ეს 4 ბურჩუა ვერტიკალური სივრცე გაქვთ ათლის წერტილად და გეჩვენებათ რომ მთელი ეს სივრცე ასეთივე ცენტრული სივრცეებისგან არის შედგენილი. ასე არის ბოლნისის სიონში, არის კაწარეთის სამებაში. მეორე ხერხი ჩვენ სწორედ კაწარეთის სამებამდე ანშის ხატმა შემოგვინახა. ახლა ანშის ხატი რომ თქვი, იმიტომ რომ ის ჩვენთვის ქრონოლოგიური საყრდენია. ანშის ხატში ძალიან დიდი საკურთხევლის სარკმელია. მართალია, ჩვენ ზედა სარკმლები შუა ნავისა თავდაპირველი არა გვაქვს, მაგრამ გვერდითი ნავების სარკმლები გვაქვს სამაგიეროდ და ისინი პატარაა. და კაზარეთის სამება პირდაპირ გვეუბნება, რომ
ერთი დიდი სარკმელი ქონდა ამ ტაძრებს და დანარჩენი იყო პატარა. ამით ხორციელდებოდა საოცარი რამ, რა გინდა გრძელი ყოფილიყო სივრცე, თქვენ შედიოდით და გინდას დასავლეთი კარიდან, რომელიც თავარი როგორც ჩანს არასოდეს ყოფილა, თქვენ დაინახავდით საკურთხევლის უზარმაზარ სარკმელს და რა კი თქვენ იქვე ხედავთ პატარა სარკმლებს, აქვე თქვენს გვერდით. ამიტომ ისიც ახლოს გეჩვენება და შორი საკურთხევლის სივრცე თითქოს და მოტანილია პირდაპირ კართან. თქვენ ბუნებრივია ხდებით, რომ ის შორსა, მაგრამ განსთისეულად ის არის ძალიან ახლოს. მე თავს ვაძლევ უფლებას და ვფიქრობ, რომ აქ თითქოს მეტაფორა რომ წარმოვიდგინოთ, აქ ჟღერს თითქოს ფსალმუნის სიტყვები: ახლოს ვე ხარ უფალო, ასე ეუბნება დავის წინასწარმეტყველი ერთგან. სასუფეველი, რომელიც არის ძალიან შორს და რომელიც ამავე დროს აქვეა, იმიტომ რომ მაცხოვარ მაცხომ უცხრა მოციქულებს, თქვენ თან ავიღო ყოველთა დღესა, ხომ? და ნერად იქნება ჩვენთან, ხომ? როცა ის იქ არის, მარჯვენით მამისაა, მაგრამ ჩვენთანაც არის. აი ეს პარადოქსი, სიშორისა, რომელიც ამავე დროს სულ ახლოს არის და სასუფეველი, რომელიც ძალიან შორს არის, ამავე დროს სასუფეველი თქვენ შორის არსო, ხომ? ესეც უთხრა მაცხოვარმა თავის მოწაფეებს. სრულებით იდუმალი სიტყვებია, რომელიც არ ამგონია ვინმე სულთან ბოლომდე ესმოდეს. ან შეიძლება სულ ბოლომდე განიცადოს ის საიდუმლოდ ამ სიტყვებითაა გამოთქმული, მაგრამ აი შეიძლება წარმოვიდგინოთ მეტაფორად. აი საკურთხეველი, სამოთხე, ის შორია, მაგრამ ამავე დროს შენ აქვე ხარ, მასთანვე ხარ, აქვეა მისი კარი. მე ვფიქრობ, რომ სხვადასხვა კულტურებში, სხვადასხვა ხალხებში ქრისტიანული და ყოველნაირი საერთოდ ამ შემთხვევაში ქრისტიანული ეკლესიური ჭეშმარიტების სხვადასხვა ასპექტები არის უფრო ახლო, უფრო ეახლოვება ადამიანს. მე არ ვიცი რატომ არის დიდი ცოდვა ჩვენ გვეახლოვოს სწორედ ასეთი განცდა სასუფევლისა. ჩვენ ხომ ვიცით რომ ის შორია. უბრალოდ ჩვენთვის მეორე საიდუმლო რომ ეს შორი ახლოს არის კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, კიდევ უფრო ძვირფასია. საერთოდ ქართველის ემოციური დამოკიდებულება ყველაფრისადმი და სარწმუნოებისადმი მათ შორის რა თქმა უნდა განსხვავდება სხვა დამოკიდებულებისგან. და აი ესეც ერთ-ერთი გამოვლინება არქიტექტურა ამ მხრივ გვაძლევს ჩვენ საშუალებას დაფიქრებისა იმაზე, როგორი იყო წუთისოფელი ქართველის. ჩვენ ვერ ჩამოვაყალიბებთ ამას ზუსტად იმ სიტყვებით, რომელიც მეხუთე საუკუნეში იყო ცხადია. ეს ვერც ძალიან მყარი ნიადაგია, იმიტომ რომ ყოველთვის იქნება ეჭვი, რომ ეგებ და ეს ჩვენ დღეს გამოვიგონეთ, მაგრამ ხომ ფაქტია, არ არსებობს არც ერთი მათ შორის იმდროინდელი ქართული ტაძარი, სადაც შესული ადამიანი იმ წამსვე ზევით არ აიხედავს. მაშინ როცა ეს სულ არ არის აუცილებელი. ამის მაგალითი არის რუსული ტაძრები, სადაც შესული ადამიანი იყურება წინ, დაახლოებით იმ სიმაღლეზე, სადაც ხატები იქნებოდა. დღესაც არის, მაგრამ ძველ ტაძრებს გულისხმობ, სადაც იმდროინდელი მოწყობილობა არ არის შემორჩენილი. და ჩვენ ზევით ვიყურებით. ჩვენი მზერა სხვაგანაც სხვანაირად მიემართება. როგორც გაირკვა სრულების შემთხვევით უბრალოდ გადავაწყდი სხვადასხვა ტექსტებში, ეს გამოიხატებოდა ლოცვით მდგომარეობაში ქართველი ჯერ კიდევ 1920-იან წლებში, 100 წელი არ გასულა მასაკეთ. ლოცულობდა ხელაპყრობით და თუ თქვენ გინდათ მცირე ორანტით, ანუ კერც წინ გააჩერებთ ლოცვათ აღმართულ ხელებს, თქვენ ვერანაირად ვერ დადგებით ქედადრეკით, როგორც ჩვენ ამას რუსული საეკლესიო სახელმძღვანელოები გვთავაზობს. ეს უბრალოდ შეუძლებელია. შესაბამისად, გასაგებია, რომ ზერა ამ ვითარებაში აუცილებლად ზევით კი უნდა ყოფილიყო. და აი ეს ერთმანეთშია შემსჯვალული ჩვენი რელიგიური გზნობა და ჩვენი ესთეტიკური იდეალი. ეს ის შემთხვევა, როცა კვერცხის და წიწილის დილემა, რომელია პირველადი, რომელია მეორადი, ერთად არის და რა ვიცი. ვისაც როგორც უნდა, ისე განიხილოს. მე პირადად ჩემთვის ვეძახი ამას საზოგადო სიტყვას, რომელიც ლიტურგიის ისტორიაში გამოიყენება და ღვთისმოსავების ფორმას ვეძახი, რომელიც გულისხმობს ემოციური მომენტის არსებობასაც, თუ როგორ გამოხატავ შენ შენს სარწმუნოებას, შენს ლოცვით დამოკიდებულებას. ეს ზევით ახედვა შემთხვევით არ ვახსენე. აი ამ ეკლესიებში, სადაც სიგძივობა ფაქტიურად გაუქმებულია, შეიძლებოდა ყოფილიყო მაგალითად სიგანივრე. აი ესე არის სირიულ ეკლესიებში. იქაც ხშირად მთავარი შესასვლელი გვერდით არის და როცა შედის ადამიანი, ის ხედავს მის წინ დაბალ სვეტზე გადაყვანილ ძალიან განიერ მოჩუქურთმებულ თაღებს. და ეს სივრცე იშლება განივად, უფრო ზუსტად თქვენ განიცდით სიგრძივ ღერც როგორც განს,
და შემდეგ მოვლენები საკუთხებისკენ. ჩვენთან ასე არ არის. ჩვენთან გვერდიდან რომ შედიხართ, შენ პირველ ყოვლისა ისევ თვალი ზევით მიდის. და ჩვენ აღვიქვამთ როგორც მთავარ განზომილებას ეკლესიური სივრცისას, არამის სიგზნეს, არამის სიგანივრეს, არამედ სწორედ სიმაღლეს. ყოველნაირი ჩვენი სივრცე. სანავიანი ეკლესიისა იქნება, ბაზილიკისა იქნება, მით უმეტეს გუმბათული ეკლესიისა, განიცდება პირველ ყოვლისა როგორც ვერტიკალურად აზიდული. და არის შემთხვევები, როცა თქვენ უყურებთ გეგმას და ხედავთ სიგრძივად გაშლილ სივრცეს, შედიხართ შიგნით და თუ წინდაწინ რა თქმა უნდა არ დაისახეთ მიზნად რომ ეხლა ეს სიგრძივობა როგორღაც იგრძნოთ, არ მოგივათ აზრად რომ ის სიგრძივია, თქვენ პირველ ყოვლისა ხედავთ მის სიმაღლეს. ხედავთ მის ასვეტილობას. ასეთი გახლავთ ქართული ტაძრის ესთეტიკა და კიდევ ერთი რამ არის მნიშვნელოვანი, რომ როგორც ჩანს ჩვენი ტაძრები არც ხვაფრივი იყო შემკული. ეს დიდრული მოზაიკები ხო არისო და არისო. მაგრამ როგორც ჩანს არც მხატვრობა იყო, თუ იყო ალბათ მხოლოდ საკუთხევლის კონქში. ასეთი წესი ჩვენთან შემორჩა მე-11 საუკუნის კარამდე და მერეც მე-11 საუკუნეში. საკმაოდ დიდი წვალებით იკაფავს ფეხს სრულად მოხატვა, რომელიც ზოგიერთ რეგიონში საქრისტიანოს იმთავითვე არის რომში მაგალითად, იტალიის სხვა მხარეებში. თლიანად გამფარავენ გამოსახულებებით ყველაფერს. ვრცელი ციკლებია, ძველი აღთქმის, ახალი აღთქმის წმინდანთა ცხოვრებებს. ადრევე მე-4 საუკუნის ბოლოს, მე-4 საუკუნის შუა ხანაში. ჩვენთან ასე არ არის ძალიან ბევრი დრო, ხომ? ახლა კიდევ რა იყო? ახლა ერთი რაც იყო ნამდვილად და ჩვენ სამწუხაროდ არ ვიცით რაოდენობა, არ ვიცით სადიდგან ეკიდა თუ როგორ იყო მოთავსებული, რა სიხშირით იყო, ეს არის სანათურები. აუცილებლად იქნებოდა კანდელები, არ ვიცი რამდენად იქნებოდა ვთქვათ მე-5 საუკუნეში სანთელი, იმიტომ რომ ბიზანტიურ სამყაროშიც ამ დროს არის ზეთის სანათები ეკლესიებში. შეიძლება ჩვენთანაც. კანდელებია ფაქტურად, ბევრი კანდელი რომ წარმოიდგინოთ, ასე ნათდება ეკლესია და ქორკანდელი კიდევ ჭაღი, რომელშიც ასევე კანდელებია ჩალაგებული. ხო, შემორჩენილი ერთი ქორკანდელი გვაქვს ნაპოვნი აფხაზეთში, მაგრამ იქ ისეთი ვითარებაა, რომ შეიძლება ერთქვათ ბერძნების ეკლესია იყოს, ან ჩამოტანილი იყოს. აქეთ ჯერჯერობით ჩვენ მოპოვებული ასეთი ნივთი არ გვაქვს, მაგრამ ეს არაფერს ნიშნავს. წინარი ფაქტიურად საეკლესიო არქეოლოგიის განვითარება, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ოდესმე ამასაც ვეღირსებით, სამონასტრო არქეოლოგიის განვითარება და ის რას მოგვიტანს, ასე წინდაწინ ძნელი სათქმელია, მაგალითად სულ რაღაცა რაღაცა 20 წლის წინ გაითხარა ნეკრესის ნაქალაქარზე ბაზილიკა და იქ ულამაზესი სანათურები აღმოჩნდა, სწორედ ალბათ მე-5-6 საუკუნეების მიჯნისა, ძალიან ლამაზი, მშვენიერი. შეიძლება კიდევ აღმოჩნდეს ხო სადღაც. რაღაცა კიდევ ჩვენთვის მნიშვნელოვანი ნივთები. ეს ჩვენ არ ვიცით. ქონდა თუ არა ხატი ამ დროს. ძალიან ძნელი სათქმელია. წმინდა ნაწილები, ძალიან ძნელი სათქმელია. საავადმყოფო ციგნები, რა თქმა უნდა, ქონდათ. ალბათ შემკული, ალბათ მოხატული, მაგრამ ჩვენ რაც გვაქვს, ეს არის მხოლოდ ეგეწოდებული პალიმფსესტები, მეორედ გამოყენებული ფურცლები, სადაც ქვედა ფენათ არის ეს მე-5-6 საუკუნის საავადმყოფო ციგნები და შემორჩენილში დასურათება არ ჩანს. შეიძლება ცალკე სადმე შეინახეს, ვინ იცის, მაგრამ აი რაც დარჩა, ეს არის სხვილად ნაწერი ასომთავრული, მეტი არაფერი და თვითონ ასოების მოხაზულობა, მათი განთავსება და თუ არ ცდები სინგურის ჩანართები, აი ეს არის მთელი ესთეტიკა. ასე რომ მე მაინც ვფიქრობ, რომ ასე განზარცული, ასე გაუბედურებული ჩვენი ეკლესიები ესთეტიკური თვალსაზრისით დიდად არ გვატყუილებს. როგორ ჩანს ესთეტიკურად ზემოქმედების ფაქტორი იყო ძალიან სუფთა, ძალიან კარგად შესრულებული წყობა, ალბათ ქვის ფერი, მას რომ არჩევდნენ ეს ჩვენ გვეუბნება ამას ჩვენ ბონისის სიონი მწვანე ქვით აშენებული და ყვითელი ქვის ანჩის ხატი ხომ აშკარად შეერჩიეს, ხომ შეიძლება და სხვა არჩევანი ჰქონოდათ. რამდენიმე არქიტექტურული დეტალი, თვითონ ვთქვათ კარ-სარკმლების თაღების მოხაზულობა, მოხაზულობათა სისუფთავე, აი ეს არის რითაც ამ დროს მუშაობენ. გვაქვს კახეთში უთლელი წყობა. იქ როგორც ეტყობა ამოილესებოდა ქვა, რიყის ქვებია ძირითადად კარკ ნაშენში. ან ნატეხი ქვა, უფრო სწორედ არაზუსტი ესე მოსწორებული მოხაზულობების ქვებია, მაგრამ მათ შორის ხრეჩვეები რჩება. აი მათ ამოლესავდნენ, როგორც ჩანს ქვის ფხნილს ურევდნენ დუღაბში და ამოილესებოდა. ნალესობა არ გადმოდიოდა ქვის პირზე.
და ამიტომ თქვენ უყურებთ რაღაცა ჯაჭვის პერანგებით ნაკსოვ რაღაცა ზედაპირს. ძალიან ლამაზია, ერთი ორგან არის შერჩენილი, ძალიან ლამაზია. სამწუხაროდ ჩვენ არ გვყავს ეს ოსტატები, რომელსაც შეეძლებოდათ ასეთი ტიპის რესტავრაცია გაეკეთებინათ. კი ღირს, იმიტომ რომ ჩვენ არქიტექტურულ ტყუილს ვაჩვენებთ ადამიანებს, უცე ისინი უყურებენ რაღაცა დაგლეჯილ სურათს, წყობისა და სინულიში სტელი ზედაპირი უნდა იყოს, მაგრამ ხა ცუდად გადადგავნა ჯობია, ჯერჯერობით ასე იყოს, იქნებოდეს მე გაიზარდონ ესეთი ადამიანები, რომელთაც გაუჩნდება ჩინაგანი მოთხოვნილება, ესე მართლაც მოესიყვარულონ კედელს. ამას ვერ უბძანებ, სადა თუ შიგნიდან არ წამოვიდა სიმახინჯის, მე ჩვენ ვერაფერს მივიღებთ. ეს ის მიჯნა, სადაც ხელოსანი უნდა განიცდიდეს თავ შემოქმედაც, სადაც ქვის ქვაზე დადება შემოქმედება არის. და ასეთი უნდა იყოს მშენებელი სინამდვილეში, მაგრამ რა ვიცი, ყავს კი ესეთები, მე ვერ ხედავ. მერთმაინებოს რომ სადღაც იყვნენ შემთთვის უშინარად, მაშინ საქმე კიდე უკეთესად არის და უფრო ადრე შევძლებთ დავუბრუნოთ იმ უძველეს არქიტექტურას თავისი სახე. რა შეიძლება ითქვას დაჯამებად, რომ მეხუთე საუკუნის ბოლოსთვის ქართველ ხუროთმოძღვარს შეუძლიათ განახორციელონ ზოგად ქრისტიანული არქიტექტურული პროგრამა, ის რასაც მოეთხოვებოდა, ესეც მოსთხოვდა ეკლესიას ნებისმიერი მშენებელი ნებისმიერ წერტილში საქრისტიანოსი. და განახორციელონ ისე, რომ ეს იყოს სხვაგვარი მხატვრული რაგვარობა. ისეთი მხატვრული ხატი ქრისტიანული ჭეშმარიტებისა, რომელიც სწორედ ამ ხალხისთვის არის ახლობელი. შეიძლება ეს ასე ვთქვათ, საიმდროოდ, როდესაც ითარგმნა ქართულად საღვთო წერილი და როგორც ჩანს, ბევრი განმარტებაც საღვთო წერილისა უკვე მე-5-6 საუკუნეებში არის, ბევრ თარგმანს ათარიღებენ დღეს ამ ეპოქით, აი ასევე ითარგმნა ქრისტიანული ტაძრის უზოგანესი სტრუქტურა ქართულად. როგორც ჩვენი რომელიმე ბერი ქართულად წერს, თქვათ, ლოცვანს, ასევე ქართველი ხუროთმოძღვარი ქართულად აშენებს ზოგად ქრისტიანულ ტაძარს. მე მგონი ეს ძალიან კარგი მოდელია იმის გასახსენებლად, რომ სრული უაზრობა ერთმანეთს დაუპირისპიროთ უნივერსალური და ეროვნული. უნივერსალური, სწორედ იმის უნივერსალურია, რომ მას ძალიან ბევრი გამოვლინება შეიძლება ჰქონდეს. და ეროვნული, თუ ის ღირებულია, ის ხომ უნდა იყოს ნაზიარები უნივერსალურ ღირებულებას. ღირებულება ხომ არ შეიძლება იყოს კერძო. ეხლა რომ ლაპარაკობენ აღმოსავლურ ღირებულებებს, სამხრეთულ ღირებულებებს და იქ რომელიღაცა კიდევ მადრიდის ღირებულებებს, ეს სრული სისულელეა. ღირებულება შეიძლება იყოს ერთადერთი მხოლოდ უნივერსალური. არ შეიძლება იყოს ღირებულება დასავლური, ჩრდილოური, ევროპული, აზიური, აფრიკული და ანტარქტიდული. არ შეიძლება ცალკე ღირებულება ქონდეს პინგვინს და ცალკე ღირებულება ირემს. ეს არის უაზრობა. ვისაც რა უნდა იფიქროს, ყოველ შემთხვევაში ქრისტიანული ღირებულებები ნამდვილად არის უნივერსალური. და მთელი ისტორია ქრისტიანული ხელოვნებისა იმის სამტკიცია, რომ უნივერსალური შეიძლება უამრავ კერძო სახებად გარდაიქმნას. ყოველთვის მართლა უნივერსალური უნდა იყოს. ახანაგმა სტალინმა, რომელმაც ოდესღაც სემინარიაში ისწავლა მოიხსენებათ, შექმნა ასეთი ფორმულა, რომ ხელოვნება უნდა იყოს, მისი ხელმძღვანელობით შეიქმნა, რომ ხელოვნება უნდა იყოს ფორმით ეროვნული და შინაარსით სოციალისტური. ეს სულ სხვა რამეა. სოციალიზმი არის სრულებით კონკრეტული, ძალიან ვიწრო მოდელი სამეურნეო ეკონომიკური მოწყობისა. და ამბობს მხოლოდ იმას, რომ საკუთრება უნდა იყოს არა კერძო, არამედ საზოგადო. ეს არ არის უნივერსალური იდეა. მას ნამდვილად არ შეიძლება ჰქონდეს ეროვნულისა თუ არავითარი ფორმა. არავითარ ხელოვნებაში ამ ასე ვთქვათ იდეის გამოხატვა საერთოდ არ შეიძლება. რა შინაარსი აქვს მას? რა ღირებულებაა ეს? ეს არის რაღაცა, ესეც შეიძლება ძალიან საინტერესოა რაღაც ეკონომიკის სახელმძღვანელოში, მაგრამ ხელოვნებაში ამას რა ადგილი შეიძლება ჰქონდეს? ადამიანი მაგალითად კრებს ჩაის. რატომღაც არის გაღიმებული, გაბაზრული და ზოგ შემთხვევაში კიდევაც მღერის. ის ასეთ ვითარებაში ჩაის კი არ შეეგროვებდა, ალბათ არ ვიცი, მთელ დაამტრებდა მთელ ტოტებს და საერთოდ ფესვიანად ამოიღებდა იმ ბუჩქს. სისულელეა ეს სრული, როგორ შეიძლებოდა აქედან რაიმე ღირებული გამოსულიყო. ქრისტიანული ჭეშმარიტება იმითაა სწორედ ასე ღირებული, რომ ის აბსოლუტურად უნივერსალურია და მას შეიძლება ჰქონდეს უთვალავი ენა, ისევე როგორც
ოთხთავი მარსიელები რომ არსებობდნენ, მარსიანულადაც კი შეიძლება ითავინოს ალბათ და არაფერი დააკლდება, აი ზუსტად ასევე არის დანარჩენი ყველა გამოვლინება ჯულის, ასევე არის ქრისტიანული გალობა, ასევე ყველნაირი ქრისტიანული შემოქმედება და თუ არსებობთ ქრისტიანული მეურნეობა, დარწმუნებული იყავით, რომ ნორვეგიელი მორწმუნე ქრისტიანი და რომელიღაცა იქ არის ბოლივიელი, სულ სხვადასხვანაირად განახორციელებენ იმერთ იდეას იქ ხომ საფუძველში რა იქნება? ადამიანის ურთიერთობა ღვთისმოცემულ ბუნებასთან, ხო, რომელიც არ შეიძლება გაანადგურო, რომელიდან შენ შეიძლება მიიღო რაღაც, მაგრამ თუ შენ მას მოეკიდები, აი ესე მომხმარებლურად, როგორც ეს 19 საუკუნის მერე ხდება, გააჩანაგებ მას. ქრისტიანული დამოკიდებულება ასეთი ვერ იქნება. ქრისტიანი მიწათმოქმედი ვერ იქნება განვერანებელი. ის ვერ გაკაფავს მაგალითად თავიდან ბოლომდე დღეს. ის გაკაფავს რაღაც მონაკვეთს, რომ პური მოიყვანოს, მაგრამ არ გაანადგურებს მთას მაგალითად. მაგრამ ახაც შეიძლება იყოს უამრავი ფორმები აქტივობის. მე ვფიქრობ, რომ ქართული ხელოვნება საერთოდ და აი ამ საწყისი ეტაპის ხელოვნებაც ამის ძალიან კარგი წარმომჩენი და დამსურათებელია და ერთ-ერთი მნიშვნელობა გარდა ესთეტიკურისა, რომელიც ნამდვილად აქვს მას და ეს უნივერსალური ღირებულება აგრეთვე, გარდა ეროვნულ კულტურულისა, გარდა ეროვნულ ისტორიულისა, რომელიც აგრეთვე აქვს ჩვენს უადრეს ხუროთმოძღვრებას, ჩვენს ხელოვნებას ზოგადად და ამ ხელოვნებასაც აქვს ერთი თვისება, ის არის არაჩვეულებრივად თვალნათელი მოდელი. ცოტა არის ხელოვნების ისტორია, სადაც თანმიმდევრობა მოვლენებისა ასე შეურევნელად და ნათლად ჩანს. ათასნაირი რაღაცა ჩაეხლართება ხოლმე და ქართული ხელოვნება როგორღაც ნათელ სურათს იძლევა. ხო, სხვა ამბავია, რომ სინამდვილეს ნათელი სურათი ძალიან რთულია, მაგრამ მისი ზოგადი მსვლელობა ბევრ სხვა ქვეყნის მხატვრულ შემოქმედებასთან შედარებით გაცილებით ნაკლებად ორაზროვანია. მასში არ არის ერთმანეთზე დაშრევებული, ერთმანეთის გამომრიცხველი მოვლენები. ყოველ შემთხვევაში ძალიან იშვიათია. აი როგორც მაგალითად დასავლეთის და საკუთრივ ბიზანტიის ხელოვნებაში გაუთავებლად ხდება ანტიკური ელინისტურ რომაული ფორმების პირდაპირი მიბაძვა და შეიძლება მოხდეს ნებისმიერ დროს. და მერე მიხვდე, ეს ვთქვათ, მე-10 საუკუნეში მოხდა, თუ მე-14-ში, ზოგჯერ ძალიან რთულია. ჩვენთან ასეთი მაგალითი მე პირადად ვიცი მარტო ერთი. ეს არის ფრთები მარტვილის ენკოლპიუმის, ისიც მათი მხოლოდ შიდა პირის სწორედ, სადაც ეს არის ნაჭედი გამოსახულებებია, მაგრამ უკვე დანარჩენი გამოსახულებები ასეთი არ არის, ისინი ძალიან ზუსტად მოწმობს თავის დროს. იქით ხელნაწერები, ქანდაკებები არის, მაგალითად ქანდაკება, რომელსაც გერმანიაში, გელში ჯვარცმა არის, რომელსაც ათარიღებდნენ მე-13 საუკუნით და შემდეგ აღმოჩნდა, რომ ის მე-10 საუკუნისა. როგორც ეტყობა, ვიღაცა უყურებდა ანტიკურ მოდელს და ისე ზუსტად გადმოიღო ის, რომ ის წარმოიდგინეს როგორც გვიან ლამისა გვიან გოთურ. ამდენად, როგორც ქართულ წერლობაში, ასევე ქართულ ხუროთმოძღვრებაშიც, ქართულ ქვეზეკვეთილობაში დიდწილად ჩვენ შეგვიძლია დავადასტუროთ შემოქმედებითი სიმწიფე უკვე მე-5 საუკუნის მიწურულისთვის. ეს იმას არნიშნავს, რომ მანამდე ეს ხელოვნება საერთოდ უმწიფარი იყო. ლაპარაკი არის ქრისტიანულ სატაძრო ხელოვნებაზე, რომელიც ჩვენში შემოვიდა სადღაც საუკუნე ნახევრით ან ერთი საუკუნით ადრე. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ეს არ არის დიდი დრო. როდესაც შენ ქმნი ასეთ რთულ ვითარებაში, როცა შენ უკვე რაღაცა სხვაგან ჩამოყალიბებული იდეები უნდა განახორციელო შენებურად, ეს ცოტა დროა. და ქართველმა ოსტატებმა ამ ურთულეს შემოქმედებით ამოცანას თავი გაართვეს, გადააქციეს არქიტექტურული ფორმები და ელემენტები სხვადასხვა წარმომავლობის თავის საკუთარ სამეტყველო ენად, რომელსაც ისინი სრულებით თავისუფლად ფლობდნენ უკვე მაშ. ეს მათ გზად უკაფავდა კიდევ უფრო რთული, კიდევ უფრო მრავლის მომცველი ამოცანების გადასაჭირავად, რომელიც უკვე მე-6 საუკუნეს შეხვდა. საქართველოს ტერიტორიაზე 5000-ზე მეტი ძეგლია. ციხესიმაგრეები, ტაძრები, სასახლეებისა თუ სამეურნეო ნაგებობათა ნანგრევები. ყოველივე ეს ქართველი ერის ისტორიის ქვისმატიანია. რადიო მელომანი ყოველ დღე შაბათკვირის გარდა დღის 3 საათზე წარმოგიდგენთ დიმიტრი თუმანიშვილის გადაცემას ქართული ხუროთმოძღვრება. გავიაროთ ერთად
ეროვნული შემეცნების გზა სამხატვრო აკადემიის რადიოზე.